მინდა აქედან წარმოადგინო სიუჟეტი, რომელსაც ახლა მაყურებელი ხილავს. ისახებან ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ქართველი რეჟისორის ნანა ჯორჯაძის ახალ ფილმს, პეპლების იძულებითი მიგრაცია, ასე ქვია კინოსურათს, რომელიც პანდემიის პერიოდში შეიქმნა და რომლის პრემიერა სულ რამდენიმე დღის წინ გაიმართა. სხვათაშორის, აქ უნდა აღინიშნოს, რომ თბილისის რიგით 24 საერთაშორისო კინოფესტივალი ნანა ჯორჯაძის ამ ფილმით გაიხსნა და რეჟისორმა საპატიო ჯილდო პრომეთეც კი მიიღო ფესტივალზე. Să rom, așa am năcut să ușeți. Ai voie să își îndrăgire biarii unde, măclet, răgătă tu ar măgețonet, marta ce mi brali, îmi dor, avela zălian nicieri. Așa mi marta premiera zemisul ma urabels filmis mtavar ma șemokmedma. David Schotthoff, no. Peplebis izulebit imigrația Nana Georgiadis ahali filmia romelic pandemiis periodi sheikna. Regisori ghelavs misi filmis chveneba sakartveloshi parto maqureblis tsinashe pirvelat khdeba. Zalian nerviulob da sul meshinia kartseli maqureblis gansakutkeb. Bevri amezia itsit filmi. Personazhebis ukan chemi megobrebi, chemi akhloblebi, chemi ჩემი თაობის და ჩემი შვილების თაობა დგას და ის ხალხია და ყველაფერი რაც აქ ხდება, ყველაფერი მართლა რეალური ისტორიებია. Migrația, როგორიც აი ამ პერიოდში, ბოლო პერიოდში ხდება, მე მგონი საქართველოს არ ახსოვს. დაიცალა ქვეყანა და ეს არის ტრაგედია ჩვენი ქვეყნისთვის და ერისთვის და ამაზეც არის ფილმი. Რომ ძალიან ფაქიზები არიან პეპლებიცით. Da, peplebis migrația, საერთო წარმოუდგენელი, იღუპებიან, მაგრამ ერთი ჯიში არის peplebis, რომლებიც, იცით, თუშეთში ჩამოფრინდნენ. Და გადარჩნენ. Მე მგონი ჩვენც რაღაც ძალიან იშვიათი peplebis ქვეყანა ვართ. Ცოტა გაფრთხილება უნდა ამ ქვეყანას. Peplebis კოლექციონერი ყო. Კინოსურათში ასახული მოვლენები მაყურებლისთვის ნაცნობი და რეალურია. სცენარი თითქოს და ძალიან სევდიანია ბევრი პერსონაჟით, ხასიათით, ხაზით, მაგრამ მასში მაინც მთავარი ორი გმირის ურთიერთობა და სიყვარულია. Ფილმის ესთეტიკა, გამორჩეული გარეგნობის პერსონაჟები, ლამაზი ინტერიერი, ბევრი ნათელი კადრი ეს ნანა ჯორჯაძის ხელწერაა. Სახასიათო როლი აქვს მსახიობ თამრი ბზიავას. ექსცენტრიული, გარეგნობით და ქცევით მუდამ გამორჩეული მისი პერსონაჟი მაყურებლისთვის ყველაზე შთამბეჭდავ სახეს ქმნის. ცხოვრებისეული ფილმია, მაგრამ ყველაზე მთავარი ნანას გადაწყვეტა რაც აქვს, ფორმა, ის როგორი ფორმით გაწოდებს ამას და ამ დღევანდელობიდან გამომდინარე დღევანდელობაზეა, იმაზეა თუ ხალხს როგორ უნდა რომ რაღაცნაირად დააღწიოს ამ ქვეყანას თავი, თუმცა რაღაც ბევრი პირადი ურთიერთობების გამო, იმ რაღაცა წარსულის გამო, იმ რაღაც სიყვარულის გამო, რომელიც ამ ქვეყანაში აქვთ, ვერ მიდიან ამ ყველაფერთან ერთად. ესეთი ღიმილი გაქვთ მთელი ფილმის მანძილზე, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც სევდა გიპყრობს. ორივეა რა, ტრაგიკომედია ასე ვთქვათ. რეჟისორმა თავის ახალ ფილმში არაერთი საინტერესო მსახიობი მიიწვია, მათ შორის ახალ ბედაც. Ძალიან გამიადვილდა მუშაობა, იმიტომ რომ ქავტონ ნანასთან ერთად ეს პროცესი იყო ძალიან საინტერესო. ჩვენ ესე კონკრეტულად ტექსტებზე არ ვსაუბრობდით. ანუ მიყვებოდა ამ პერსონაჟის შესახებ და ძალიან ბევრს საუბრობდით ამაზე. ამან ძალიან გამიადვილა. ანუ იმ ემოციურ დამოკიდებულებას მივაგენი, რაც უნდოდა ქავტონ ნანას რომ მეთამაშა. ფილმში ხილავთ გამორჩეულ ქართულ მსახიობ მარინა ჯანაშიას, რომლისთვისაც ეს მისი ბოლო კინოროლი აღმოჩნდა. მუსიკა, რომელიც კინოსურათს უფრო შთამბეჭდავს ხდის, დათო ევგენიძეს ეკუთვნის. ნანა სცენარს მიყვება ხოლმე და
იმდენად ახლობლები ვართ, რომ აი ნახევარი სიტყვი გვესმის ერთმანეთს და თითქოს დასრულებულ ფილმზე ვაპირდებით ვადეთხობ მუსიკას. სახელები თამაშობენ მუსიკოსებს და ნუ რესტორნის კადრები ეგ სახში უკრავენ და ხელებს უკვე დამონტაჟებული რა ხელებით რასაც აკეთებენ ის უნდა გამერტყა რა. როგორც ისე რომ დამაჯერებელი ყოფილიყო რა და ეკრანთან ჩემ ბიჭებთან ერთად, ჩემ ბენთან ერთად აი ეს ეკრანთან ვიდექი და ესე წერდით მაგ ეპიზოდებს. ყველა ნანას ფილმი მომწონს განსხვავდებიან ერთმანეთისგან, როგორც ერთი ხელის მოწერით ნანა ჯორჯიაძე. მაყურებელს სპექტაკლების იძულებითი მიგრაცია კინოთეატრებში კიდევ რამდენიმე დღე დაელოდება. რეჟისორის თხოვნა, ტიტრების დასრულებამდე დარჩენილიყო დარბაზში მაყურებელმა შეასრულა. სპექტაკლების იძულებითი მიგრაცია კი სულ მალე უკვე საერთაშორისო არენაზე გადაინაცვლებს.